some call from one at all. Wake up my doorbell, feeling alive, feeling alive. Kategoria, anu ჯგუფების კატეგორია, ძალიან ძალიან მაგრები ხარ გოგოებო. Და გიორგი, გისმენთ? პირველი შენ უნდა დაიწყო. კარგი, მე პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს ჯგუფი არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ნაწილი ჩვენი პროექტის და ყოველთვის ძალიან მიხარია, როდესაც ისინი სცენაზე დგანან, იმიტომ რომ ვიდრე დაიწყებენ სიმღერას, უკვე ძალიან დიდია მოლოდინი. მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ შეიძლება იმის გამო, რომ მე ამ ჯგუფზე ძალიან კარგი წარმოდგენა მაქვს. ძალიან კარგი. შეიძლება ამის გამო არ მინდა რომ მოვიტყუო. ფლად აღფრთოვანებული ამჯერად არ დავრჩი. ამჯერად. მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ზოგად წარმოდგენას ეს Vanilla Cage-ზე ჩემ შემთხვევაში არ ცვლის. ეს სუპერ ჯგუფია ნამდვილად, მაგრამ მე მოლოდინი უფრო დიდი მქონდა. გოგოებო. დიდი მადლობა გიორგი. საპო გაამართლეს თორე შეიძლება. და არა, იმიტომ რომ ისინი არ არიან ჩემ კატეგორიაში ტყუილია. ეს მე თუ მომწონს, თქვენ ხედავთ, ვამბობ ყოველთვის რომ მომწონს თუ რაღაც არ მომწონს, ამასაც ვამბობ. მადლობა გიორგი. საპო. იცით, ну, სულ ძალიან ძალიან გულწრფელი რო ვიყო ეხლა. რაღაც დოზით ვეთანხმები გიორგის, იმიტომ რომ მოლოდინი უფრო მე ისე მომწონს ეს ჯგუფი, რომ მოლოდინი უფრო მეტი მაქვს. მეორე ნაწილში ძალიან გაიხსნა თეო და ამას ველოდებოდი. პირველ ნაწილში ცოტა დამაკლდა. მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი საინტერესო ვერსია იყო ამ სიმღერის, რაც არავის არ გაუკეთებია, აქამდე არ მომისმენია. ამიტომ მართლა საინტერესო იყო ამ ყოლაფრის მოსმენა, თუმცა თეო დარჩება, მე იმედი მაქვს და ასეც იქნება, იმიტომ რომ ისინი ნამდვილად ერთ-ერთი ლიდერები არიან ამ კატეგორიაში. შემდეგისთვის უფრო მეტი მინდა, იმიტომ რომ და უნდა ყოლას ალბათ, იმიტომ რომ როგორც მეორე ნაწილში გაიხსენია, ესე უნდა იყოს თავიდანვე პირველივე შემოსვლიდან. მაგრამ საბოლოოდ მე თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ და ჩემი სიყვარული თქვენ. დიდი მადლობა, სოფო და წითელ ქუდაკი არა და ანრი.
ბატონო? არა, წითელ ქუდარაშუაში იყო არ ვიცი. წითელ ხელთან. ანუ, ანუ. შენ ფრთხილად იყავ ეგი უკა არ ჩაგძურეს. მადლობ, ზუსტად მიშოდი რომ რაღაც მეტყვი. გაგიჭხირე. ვანილა кейჯი, ნუ მე არ ვიცი ახლა ობიექტური ვარ თუ სუბიექტური, მაგრამ ეს გოგოები რომ გამოდიან სცენაზე და სიმღერა სანამ დაიწყებენ, მე უკვე მონუსხული ვარ და აი უკვე გავდივარ ჩემს ნირვანაში. არა, არა უშავს, მე რა მოხდა? მე მაგალითად ისე დაიწყო თეომ, აი მაშინ დამიარა ყველაფერმა. Ну ფანტასტიკურად მღერის და იქ მე პატარ-პატარა ნიუანსები რაც ისე ვერ იყო, ეგ არაფერს არ ცulis საერთო ჯამში, იმიტომ რომ იყო ძალიან საინტერესო ვერსია, თუმცა სიმღერამაც გიშველათ. კი, ისეთი ჰიტი იმღეთ რომ დაზია საუბარი. ბრავო, მე ძალიან მომწონხარ და გისურვებ პროექტის ფინალამდე მისვლას მინიმუმ. დიდი მადლობა ანრი და თამთა, შენი მოლოდინით. მე ძალიან ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი გოგონებით. მინდა რომ ყველა იმ ადამიანმა, ყველა იმ გოგონ, ვინც ესეთი ძლიერია დაურეკოს თეოს და იმათაც ისაც უნდათ რომ ესეთი ძლიერი გოგონები იყვნენ. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ვთვლი რომ ესეთი შერწყმა, იცი, თან სინაზის ნახე როგორ ფორმაშია, ისეთ არა აგრესიულ ფორმაშია, ამ დროს ყველაფერი შერწყმულია. ქალურობაც, სინაზეც, დინამიზმით, სექსუალურობაც, ჩემთვის ძალიან საინტერესოა. შეუძლია გარდაქმნას და მოიყვანოს თავის ჭკუაზე ნებისმიერი სიმღერა. ეს ჩემთვის ძალიან ძალიან საინტერესოა, იმედია ხალხისთვისაც და ძალიან მინდა რომ დაურეკონ ვანილა კეიჯი. რომ შემდეგ ტურში გადავიდეთ. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი აუცილებლად მოგიტოდებ, რომ ეთუქსურთ რომ ეს არაჩვეულებრივი ძალიან მოგარი გოგონები დარჩნენ პროექტში, აუცილებლად დაურეკეთ მათ ნომერზე 093-300-301. ეხლავე მოივარჯეთ თქვენი მობილური ტელეფონები, რომ შემდეგ გული არ დაგხვდეთ. ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენს აქს გამოიწევს. ამის წინა დაჭრა ამ რელაქს დიდი მადლობა ძალიან მიყვარხარ